მოგჭებათ, მე ვარ გიორგი ბერაია, ხობის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე, მერვე კლასის მოსწავლე და წავიკითხავს, ვიად გამსახურდიას ლექს ქრისტე აღსდგა. ალბათ თვითონ ღმერთი ერჩევს. უცნაური რამეა. ქრისტე შობა თითქმის მუდამ საოცარი ხამია. დეკემბერი დაჭენებს ყინვით ნახატ ეტლებსა. ამ ხამით ხომ წამებული ქრისტე იშვა ბეთლემსა. მერე ზეცა დახევლინე, არ გიგუეს მიწაზე. ნუ თუ აღარ დაბრუნდები ცოდვილ დედამიწაზე. ზეცა წასულს უკან მოყვა ლოცვა ცრემლის დამდენი. ქვეყნად ერთი ქრისტე დარჩა და იუდა რამდენი. ალბათ მისთვის გაიაფდა ხალატი და გაცემა. ფეხზე დგომა არის ძნელი, ადვილია დაცემა. მეც დავრწმუნდი. არ გამქრალა ქვეყნად შური დამტრობა. მეც მომიწევს ლეონარდოს საიდუმლო სერობა. და წარსული სიზმრად მექცა მომავალი ოცნებად. მეგობარი ვეღარ ამცნობს, ნახავს და გაოცდება. ქრისტეს შობა, სხვა ჩემს გარდა სევდას ვინ დაიმედებს? ძველი წელი ხსოვნას მართმევს, ახალი კი იმედებს. ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, ჩემი სული ცასუხმობს. ჭეშმარიტად, კვლავ იუდა ნიშნის გებით პასუხობს. თუმცა შუბზე სამარცხვინო მინდა დაღი დავაკრა. ჩვარს ვევკადრებ ქრისტეს მერე, ზედ იუდა გავაკრა. შერცხვენილი, წარწყმედილი, ეგდოს ქვეყნად ეთრიოს, ხოლო შენზე მრავალ მოცოს, კვლავაც ღამე ეთიოს. რწმენა ძნელად გადარჩება, ხატი უფრო ადვილად. ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად, ქრისტე აღსდგა ნამდვილად.